სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთი არს და იყოს დიდი მართვის პირველი კვირა მართლმადიდებლობის ზეინ გილოცავთ მამები ვარიგებე რომ ჩვენ მაცხოვრის ბწყინვალე აღდგომას უნდა შევხვდეთ გამარჯვებული ომიდან დაბრუნებული ჯარისკაცების სახით დაღლილები, მაგრამ გამარჯვებულები, მონანულები და გამარჯვებულები ცოდვაზე. ამიტომ ეკლესიამ განაჩინა, რომ დიდი მართვის პირველივე კვირა იყოს ჩვენი ნუგეშის კვირა, რომ ჩვენ შეძლების დაგვარად ვაკეთეთ მეტანიები, ანდრია კრეტელის კანონს დავესწარით, ეფრემ ასურის ლოცვა მეტანიებით აღვასრულეთ და ჩვენი სხეული სირედით გაისარჯა აგვიჯანდა, რაღაც უჩვეულო მდგომარეობაში გადავიყვანეთ და ჩვენ უთხარით მას, რომ შენ აქამდე შენ ჭკვაზე დადიოდი, ეხლა უნდა იარო ჩემ ჭკვაზე. გეყოფა რაც იყავი განაგებული, გეყოფა რაც იყავი უფუნებაში, ეხლა მე შენ ბევრ რამეზე გეუბნები უარს. ანუ ისე ვეღარ მიირთმევ, ისე ვეღარ დაისვენებ, ისე ვეღარ მოიქცევი, როგორც შენ აქამდე იქცეოდი. რატომ? იმიტომ რომ მე უარყავი თავითვისი, ავიღე ჯვარი ქრისტესი და უნდა შეუდგე გოლგოთას. და გოლგოთაზე შედგომა ეს არის ბრძოლა საკუთარ თავთან, საკუთარ დაცემულ ბუნებასთან და იმისთვის რომ ჩვენ მივიღოთ ნუგეში და არ დაველოდოთ სანამ მოხდება მაცხოვრის ბწყინვალე აღდგომა, პირველივე კვირა ეკლესიამ განაჩინა, რომ ჩვენ შეგვახსენოს, რომ ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები ვართ გამარჯვებულ ომში მონაწილე მეომრები. ეკლესია, რომელიც ქრისტემ პირველ საუკუნეში დააფუძნა კლდესა ზედა, პეტრეს მიერ წარმოთქმულ აღსარებლობაზე, რომ შენახარ ძეღთვისა ცხოველისა, ფაქტიურად ეს სიტყვები დღეს ნათანაილმა სხვანაირ კონტექსტში გაიმეორა, მაგრამ იგივეა შინაარსი, აი ამ კლდეზე აშენებულ ეკლესიას ვერავინ ვერასოდეს ვერ მოერევა და ვერც მორევია. აი ამიტომ ჩვენ რომ ეს ცოცხლად წარმოვიდგინოთ, ეკლესიამ შეგახსენა, რომ უამრავი წვალებლობა ერესი ებრძოდა და ერესი არქი ეკლესიას. აი დღეს ჩვენ ერთად წარმოთქვით სარწმუნოების სიმბოლო ნიკია კონსტანტინოპოლის წამსი, რომელიც 325 წელს ნიკიაში და 381 წელს კონსტანტინოპოლში იქნა ჩამოყალიბებული ამ სახით, რომელიც ჩვენ წავიკითხე და რომელიც დღესამდე შეუცვლელად მოიტანა მართლმადიდებელმა ეკლესიამ. და აი ამ წამსით ჩვენ წავდგით დღეს უფლის წინაშე და ერთად დავამტკიცეთ, რომ ჩვენი წამსით, ჩვენი მართლმადიდებლური წამსით ვაპირებთ ცხოვრებას, ვაპირებთ ცხონებას და ვინც ამ წამში შეიტანს სულილებას, ის სამწუხაროდ შეიძლება აღმოჩნდეს კი არა, იქნება მწვალებელი. და რატომ მაინც და მაინც ეს დღე, რატომ მართლმადიდებლობის ზეინი? თქვენიც თვით რომ ქვეყანაზე უამრავი სახელმწიფო არსებობს, უამრავი ქვეყანა არსებობს, სადაც არის სპორტული ზეინი, მაგალითად ფეხბურთის ზეინი, არის ეკონომიკის ზეინი, არის სოფლის მეურნეობის ზეინი, ხო ძალიან ბევრი ზეინია ამ სოფელში. მაგრამ ძალიან ცირედია ქვეყნები და ერთ-ერთი ჩვენი მათ შორის და ამ ქვეყნებშიც ძალიან ცირედი ადამიანების ჯგუფი მართლმადიდებლებისა აღნიშნავენ მართლმადიდებლობის ზეინს. აი დღეს თქვენ რომ გაყვიდეთ ქუჩაში და რომელიმე მართლმადიდებელ ადამიანს მიულოცო რომ გილოცავ მართლმადიდებლობის ზეინს, იფიქრებს რომ აღდგომა, შობა, გიორგობა, ნინოობა, ძალიან ბევრმა ადამიანმა არ იცის რა მართლმადიდებლობის ზეინზია საუბარი, რას მილოცავ და რა თქმა უნდა ჩვენ ეს უნდა აუხსნათ, როგორც ისტორიულ პლანში, ასევე ჩვენი სულიერი მდგომარეობა უნდა იყოს მართლმადიდებლობის ზეინი. ჩემთვის პირადად რა არის მართლმადიდებლობის ზეინი, როგორ უნდა ვიზეიმო? როცა ჩემი სული მართვაში განსაკუთრებით იგრძნობს ვნებებზე გამარჯვებას, ესე იგი მე ვზეიმობ მართლმადიდებლობას. ნახეთ, კარგად დავგეთ ჩემი სიტყვები არ არის, უბრალოდ მე დავესესხე მამებს. როცა ჩემი სული ამაღლდა ვნებაზე და დაძლია გარკვეული ვნება ერთი მაინც, უკვე მე
გახარებული და ბედნიერი ვარ და მიხარია, რომ სარწმუნოება, რომელიც მე მიფყრია, რომელიც აქამდე კრილებით, ჯვრებით, სახარებით, ხატებით მობრძანდა ჩემამდე, მე დღეს უნდა მივირქვა გულზე და უნდა ვიამაყო ამით, როგორც პავლე ამბობს, რომ მე ვიქავი, ვამაყოფო ჯვარცმული ქრისტეთიო და არა სხვა რაღაც რაღაცეები. მერვე საუკუნეში 787 წელს მოგესენებათ, მეშვიდე სოფლიო კრებაზე საბოლოოდ დადგენილი იქნა ხატყვანისემა, დაემხო ხატმებრძელოების ერესი დედოფალი ირინეს მეოხები, ძალიან დიდი ძალისხმები და პატრიარქი ტარასის, მაგრამ ეს იმდენად დიდი ერესი იყო, რომ არ გაჩერდნენ. კვლავ გრძელდებოდა ბრძოლა, კვლავ გრძელდებოდა შეურაცხყოფა ეკლესიის და ხატების და ძირითადად რაზე იყო კამათი, როგორ თაქავე უნდა დავძინო, რომ გადამეტებული ხატის თაყვანისცემაც უკვე იგივე ხატმებრძოლოება, როცა შენ პირველ სახეს კი არ ეთაყვანები და განხთობილ ადამიანს, არამედ გონია, რომ ეს წმინდა ნივთი გეხმარება შენ და არა იმ სიწმინდეზე გამოსახული წმინდანი. ეს არის ძალიან დიდი გაუგებრობა და პაპატიიდან კრეხელობა, როცა შენ არიცი ვისე ამბორები, იმ წმინდანის ცხოვრება არიცი, იმ წმინდანს არაფრით არ ბაძავ და უბრალოდ ხატზე ხარ შეყვარებული, გულზე ყავ მიხუტებული ეს ხატი და იძახი, რომ ეს ხატი მიშველის მე არ. ჩვენ გვეხმარება ჩვენი ამსარებლობა, ჩვენი სარწმუნოება. წარმოიდგინეთ, თვითონ ქრისტეც უძლურია რამე გააკეთოს, თუ შენ წმენა არ აქვს. ქრისტე გეუბნება, რომ სარწმუნოებისა შენისაებრ მოგეგო შენ. თუ შენ რომელიმე ხატთან ლოცულობ, შენი წმენით იქ გამოსახული წმინდანი გეხმარება შენ. ხატმებრძოლები გვეკამათებოდნენ მართლმადებლებს, რომ როგორ შეიძლება ღვთის არსი, ღვთის არსება გამოსახული იყოს დაფაზე საღებავებით. მართალია, როგორ შეიძლება? არ შეიძლება. ამეთ თუ წერია, რომ ღმერთი არავის არ დაიხილა, ღმერთი არავის არ უხილავს, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ზეგმერთი იესო ქრისტე ხორციელ იქმნა, განკაცდა ქალწულ მარიამისაგან და მოვიდა ამ ქვეყანაზე და ვიხილეთ მისი დიდება. ზუსტად ხატზე, სადაც იესო ქრისტე არის გამოსახული, ღვთის არსი კი არ არის გამოსახული, ღვთის ჰიპოსტასია გამოსახული, ანუ ღმერთ კაცი იესო ქრისტეა გამოსახული. მარტო ღმერთი არა და მარტო კაცი, არამედ ღმერთ კაცია გამოსახული და სხვა ხატებზე წმინდანებია გამოსახული, რომლებმაც თავისი ცხოვრებით და იესო ქრისტეს ჭეშმარიტი წმენით ცოდვა და ვნება დაამარცხეს თავის თავში და ისინი ცხონდნენ და სასუფეველში არიან დამკვიდრებულები და მათი ხატები ჩვენ აზრებში და სახლებში გაგვაჩნია, იმიტომ რომ ესენი ჩვენთვის სამაგალითო ადამიანები არიან და უნდა უთხრა ჩვენ შვილებს, რომ აი ნინო ქვია შვილო, აი წმინდა ნინო, გიორგი ქვია, აი წმინდა გიორგი, ვინც ქვია, აი ეს წმინდანი ასეთი იყო და შენც ასე უნდა მოიქცე, როგორც ეს წმინდანი იქცეოდა. დღევანდელი წაკითხული სახარება, რა საოცარი სახარება იესო ქრისტე ხადაგებს, როგორც ყოველთვის მოუხმობს ფილიპეს და ფილიპეს ეწოდება ღვთისმეტყველების მოყვარული მოციქული. ფილიპეს თხოვნით ვასწავლა იესო ქრისტე მამაო ჩვენო. ფილიპე ეუბნება ქრისტეს, რომ მამაო მოძღვარო, ვასწავლე ლოცვა. და ზუსტად ფილიპეს დამსახურებაა, რომ იესო ქრისტემ ჩვენ მამაო ჩვენო ვასწავლა. ფილიპე მოუწოდებს ნათანაელს, რომ წამოდი, რაც წერია მოსეს ჯურში და წინასწარმეტყველებაში, ის ვიხილეთ. ახლა უყურეთ, რა საინტერესო მომენტია. განათლებული ადამიანია ნათანაელი და უპირს, რომ განა შეიძლება, რომ ნაზარეთიდან რამე კარგი იყოს წამოსული. გაიხსენეთ პეტრე მოციქული. პეტრე მოციქული არის მეთევზე თავის ბავშვობიდან, მთელი ღამე იშრომა, ითევზავა, ღამე არის თევზაობის პერიოდი და ერთი თევზით ვერ დაიჭირა. მიდის მასთან ვიღაც უცხო ადამიანი და ეუბნება, რომ გადააგდე ბადე მარჯვნივ. და პეტრე უყურებს, ეხლა ეს ხლა შეურაცხყოფაა მეთევზისთვის, რომ მთელი ღამე დაშვრა, ვერაფერი ვერ დაიჭირა, მაგრამ რახან შენ მეუბნევი, ამას გავაკეთებ. უყურეთ, როგორ დაინდაბლა თავი გალილეველმა მებადურმა, როგორი ფისხი
როგორი ამათი ადამიანია უციკნური ამდოს მაგრამ ვიღაც უცხო ადამიანი მოდის და ეუბნება გადააგდე ბადე დღისით ბილით მარჯვნივ და ნახე რა მოხდება აი აქ არის უყურეთ სიძნე რომ დაინდაბლა პეტრე თავი რახან შენ მეუბნები ჩვენ ეს შენი ხათრით გავაკეთებ ამას ხო ფილიპე ეუბნება ნათანაელს რომ ნახე მე მესია მაგრამ ნათანაელმა წერილი იცის რომ წერილიდან ბეთლემიდან მოდის ქრისტე და არა ნაზარეთიდან ხო რანაირად შეიძლებაო ნაზარეთიდან რამეს იკეთეს ველოდებოდეთ იმიტომ რომ იმდენად მივარდნილი ესეთი ადგილი იყო ებრაელებისთვის რომ რომის იმპერიაში რომ აღწერა მიდიოდა ნაზარეთი არც კი იყო მოხსენიებული მაგრამ რახან შენ მეუბნე უყურეთ აი აქ უკვე შენ თავზე არ უნდა იყო დარწმუნებული შენ არ უნდა იყო შენ თავში რაღაცაში ჩაციკლული და უნდა დაუჯერო ხანდახან მეგობარს და მიდის რომ ნახოს ქრისტე აი აქ ზუსტად ქრისტე ამბობს შემდეგ სიტყვებს რომ აი ჭეშმარიტი ისრაელი რომელშიც არ არის ზარმა აი ეს არის ჩემთვისაცებო მართლმადიდებელი ადამიანის თანამედროვე შეფასება ადამიანი რომელშიც არ არის ფარისეულობა ცბიერება ტყუილი მოჩვენებითობა ზაკვა აი ეს ადამიანი არის მართლმადიდებელი ანუ სწორად აღსარებელი ტერმინი მართლმადიდებელი ძალიან ბევრი ადამიანი ამ ადამიანს ამ ტერმინს ხმარობს და არიციან ეს ტერმინი საიდან მოდის მეოთხე საუკუნეში ისახელებ წყაროს მეოთხე საუკუნეში თეოდორე კვირელი საეკლესიო ისტორიის მამა ასეთ ფაქტს ახსენს რომ არიოზი ეს არის არიოზი არის წვალებელთა ერთ-ერთი ერესიარქი ევსევი კესარიელის რომელიც ზომიერი არიანელია, თათ არიანელი არ არის, მაგრამ რაღაცეებში არიოზის მოძღვრებას იზიარებს, ოღონდ ფარულა. და ევსევი კესარიელი არის ისტორიის ერთ-ერთი მამა, როგორც ჰეროდოტე. ჩვეულებრივი საერო ისტორიის. ჭეშმარიტო ქრისტიანო მართმადიდებელო, წარმოიდგინე, რას ეუბნება? არიოზი აქებს ევსევი კესარიელს. ანუ ჭეშმარიტი ქრისტიანი არის მართმადიდებელი. ორთოს ეს არის მართებული სწორი და დოქსა ეს არის დიდება. ანუ მართმადებელი ადამიანი ისოცმოს მართებულად სწორად ადიდებ შენ ღმერთს და წამს ყველა სოფლიო კრებაზე დადგენილი კანონების და წარსულში კი არ ამაყობ მარტო რომ ასე იყო, ასე იყო, ასე იყო, არა. აი დღეს შენ გჯერა და წამს რომ შენი ეკლესიის წმინდანები თამაყო, როგორიც იყო мама გაბრიელი, აგერ ჩვენი თანამედროვე და მრავალი წმინდა мама. დღეს ჩვენ რითი შეიძლება ვიამაყო ჩემო ძვირფასებო, რომ დღეს ჩვენ ეკლესია 9 ათეული წელია უძღვება წელში მოხრილი კათალიკოს პატრიარქი. ეს არ არის მართლმადიდებლობის ზეიმი. ადამიანი რომელსაც ძალიან ბევრი გვატარა მოსესავით, აქავე დაუძენ რომ თუ ვინმე რამაზე დაბკოლებულები ხართ, ისოდეთ რომ მოსე ენაბრგვილი კაცი იყო და მისი საუბარი მარკო ესმოდა არონს. რას ლაპარაკობდა ვერ გაიგებდი. და მისი ძმა არონი მერე გადასცემდა ებრაელებს მოსეს ნათქვამს. შანხაის ეპისკოპოსი იოანე თუ ვინმე მისი ჩანაწერები მოსმენილი გაქვთ, აი ერთ სიტყვას ვერ გაიგებთ რას ლაპარაკობს. და წმინდანად არის შერაცხული. ვისაც უყარდა იოანე შანხაის ეპისკოპოსი ყველა შესმოდა მისი სიტყვები. თუ გიყვარს მოძღვარი, მისი ქადაგება გესმის და მისი სიტყვები შენთვის არის გასაგები. განა ეს არ არის მართლმადიდებლობის ზეიმი და სამაგალითო რომ დღეს სამოციქულო მართლმადიდებელ ეკლესიას საქართველოში რომელიც მსხემობს ქართული და რუსული ეკლესია არ არსებობს, ეკლესია არის ერთი წმინდა და კათოლიკე და ერთადერთი სამოციქულო მსოფლიო ეკლესია. ეკლესია რომელიც საქართველოშია და მსხემობს, ანუ მოღვაწეობს, იმის საჭირო პრობელი დღეს წელში მოხრილი ადამიანი რომელმაც ასე გვატარა და არასდროს როგორც ექვთიმე ათონელი ანტიოქიის პატრიარქთა აპოლოგიას ეწევა ჩვენი ეკლესიის მართლმადიდებელი საქართველოს ეკლესიის არის ვინახართული ეკითხება და აი ჩვენო ერთხელო მიგვიღებიესო მართლმადიდებელი და არასდროს არ გადავხრილვართო არც მარცხნივო და არც მარჯვნივო აი ამ ეკლესიას დღეს ყავს ასეთი უხუცესი პატრიარქი და ჩემთვის ეს არის მართლმადიდებლობის ზეიმი და ძალიან დიდი სიხარული რომ დღეს თუ ვინმე რამით ამაყობს თუ კი გერმანია ეკონომიკით ამაყობს ბრაზილია ფეხბურთით ამაყობს რუსეთი თავის იარაღით ამაყობს მე ვამაყობ მართლმადიდებლობით მე ჩემი პატრიარქით ვამაყობ და იმით ვამაყობ რომ მართლმადიდებლობის ზეიმზე დღეს ტაძარი
სავსია ნარიყალაზე და არა მარტო ნარიყალაზე, რა თქმა უნდა, ყველა მართმადიდებელ ეკლესიაში დღეს უამრავი ადამიანი ზეიმობს დღევანდელ დღეს. არა მარტო ჩემი პატრიარქი, ჩემო ძირფასებო, მე დღეს ვამაყობ იმით, რომ ჩვენთან ნარიყალაზე, წირვაზე ჩემი სტუდენტობის მეგობარი მოდის და მისმეს და მეზახის მამაოს. ეს არ არის პატარა სიხარული, რომ შენ მასთან გაგიტარებია რაღაცა ცელკობა, ახალგაზრდული წლები და ის ადამიანი მოდის შენთან და ახსარებას გაბარებს და მოკრძალებით გესაურება. ეს არის ჩემი ზვიადი აბალაკი, რომელიც აგერ ახალოკიდან მოდის ყოველ კვირა და აქტოვანებული თვალებით მისმეს. ჩემი რაიონიდან, ჩემი მეგობრები, რომელთაც გაზრდილი ვარ, მოდიან დღეს, მოდიან ჩემთან, მამაოს მეძახიან, ახსარებას მაბარებენ და ეზიარებიან. განა არ არის მართმადიდებლობის ზეიმი, რომ 80 წელს გადაცილებული ნანადეი და ყველას გვასწრებს მილოცვას და ერთ წირვას არაც დღესატოღას არ არის, არ ვიცი რატო ეთქობა ბავშვები ჩააბარეს შვილებმა და ჟუჟუნა დეი და 80 წელს გადაცილებული უკვე საკმაო წლებით მარინას მოყავს აქ და თქვენზე წინ ესრება წირვა ლოცვას. გენადი, რომელიც გორიდან მოდის და აქ მხვდება მე, სანამ წირვაზე ამოვა. განა ეს მართმადიდებლობის ზეიმი არ არის. განა ის, რომ მარინა ვასილენკო და მისი ქალიშვილი, რომელიც მე სოციალურ ქსელში გავიცანეს, რაღაც გადაკარგულ რუსეთში ჩამოვიდნენ და ჩვენი მრევლი არიან. ეს ხვარი მართმადიდებლობის ზეიმი. ან შენი ქმარი, რომელიც წლებია ნარკოდამოკიდებულია და შენ მას გვერდში უდგეხა, ეს არ არის მართმადიდებლობის ზეიმი და არ მიგიტოვებია შენი ქმარი და გიყვარს იმ სიყვარულით, რომელიც სიყვარულს მაშინ ქონდა, როცა შენ ჯვარი დაიწერა. შენი ქმარი, რომელიც ციხეშია უკვე ათეული წლებია და შენ არ ღალატო არც ოცნებაში და არც ისე და დგეხარ ეკლესიაში, მამაო ხარ ქვეთაში, გიხსენიებს ხარ ბარძიმში, ჯერ არაფერი არ იცნობა, მაგრამ იმეს მაინც ავკარგავ, რომ ჩემი მეუღლე გამოვა ციხიდან და ჩემ გვერდით იქნება და ერთად ვიქნები. კიდევ ვინ შეიძლება დავასახელო? უამრავი რამის დასახელება შემიძლია. დღეს დიმიტრი რო აქ ჩვენთან, ჩემო ძირფასებო, და დედამისს რო დაყავდა ყოველთვის წირვაზე, დედამისი ნაირა ბარბარე რო გარდაიცვალა და დიმიტრი რო მაინც დადის წირვაზე და გარწმუნებული ვარ, ჯვარც მასთან მიდის და ევედრება, რომ დედა ჩემი სული ღმერთო ასხოვნე და მე მომიმართე ხელი. უამრავი ადამიანის გახსენება შემიძლია და უამრავი რამით შემიძლია ვიამაყო და ვიყო ბედნიერი, იმიტომ რომ მართმადიდებელი მოძღვარი ვარ, თუმცა ცოდვილი, თუმცა ბევრი შეცდომებით. მაგრამ ჩვენ დღეს შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ჩვენი მთავარი საგანძური, ჩვენი მთავარი სიმდიდრე, ეს არის მართმადიდებლური აღსარებლობა. ჩვენი ქვეყანა, სამწუხაროდ, დღესდღეობით სხვა მეტით ვერაფრით ვერ დაიქადნის. კი, შეიძლება რაღაცები ვინო, ბორბალი, რკინა, რაღაცები, კი, ვამბობთ, რომ ეს ჩვენ შევქმენით, ჩვენ ვაჩუქეთ ვინო, ბორბალი, ჩვენ ვაჩუქეთ ლითონის ჭედვა მთელ მსოფლიოს, ლითონის შექმნა. მაგრამ პირადად ჩემთვის ყველაზე მთავარი ფასეულობა, ეს არის ჩვენი აღსარებლობა. ხალხი, რომელიც გამოიყვანა მოსე ეგვიპტის მონობიდან, მათ ხალხი ეწოდებოდა თავიდან, მაგრამ სინას მთაზე რომ ათიმცნება მიიღეს, ერი გახდა უკვე ნერ. ანუ ერს, რომელსაც ფასეულობები არ აქვს, ის ერი უკვე აღარ არის, ის უკვე არის ხალხი. და ჩვენი ერი პირველი საუკუნიდან უკვე, რაც ჭეშმარიტი აღსარებლობა მივიღეთ, იმის მერე ვიწოდებით მართმადიდებელი ერი, მართმადიდებელი ქართველი, მართმადიდებელი, იმიტომ რომ მართმადიდებლობის გარეშე არ არსებობს ხონება. ამაზე არ მინდა კამათი, არ მინდა იცით, რომ მართმადიდებლობის ზეიმზე გამოდიოდა პატრიარქი და კითხულობდა ანათემას წვალებლებზე. ანათემა იმას, ვინც უარყოფს ღვთის ბუნებას, ღვთის არს, ღვთის, მოკლედ ისეთი რაღაცები იკითხებოდა, რომ ეხლა მე ის რო წავეკითხო, შეიძლება სერიოზული პრობლემები შეგვექმნას. ეს კომუნისტებამდე ასე იყო და კომუნისტები, კომუნისტური რეჟიმის შემდეგ რატომღაც დღეს ეს აღარ ხდება. ალბათ აღდგება. მე სულაც არ მიხარია ვინმე ანათემა გამოუცხადო. იცოდეთ, რომ ყველა ადამიანი თვითონ არის თავის მაცხოვნებელიც და თავის უარმყოფელიც. ყველა ადამიანს, როგორც დიდაქეში წერია 12 მოციქულის სავლანში, წინ უდევს არჩევანი: სიცოცხლე თუ სიკვდილი, გადარჩენა თუ დაღუპვა, ნათელი თუ ბნელი.
მართმადიდებლობა თუ არამართმადიდებლობა. ეს ყველაფერი ჩვენზეა. და არავის არ გეგონოთ, რომ ეს ჩვენ ქართველებს ესე ლანგარზე დათმეული და დაბძანებული მოგვართვა ვიღაცა. ჩვენი მეფე ლუარსაბი, რომელიც გიორგი სააკაძეში გამოყვანილია ერთი რაღაცა უსუსურ მეფე. იცით რა ძლიერი მეფე იყო მეფე ლუარსაბი? შახაბასთან იყო დიდმარხვაში და შახაბაზე ეუბნება თევზიო იქმიეო ლუარსაბს ნადირობის დროს. და მეფე ეუბნება, რომ მე რო ეხლაო თევზი ვჭამო, მივირთვაო, მე შენ ხორცის მითმევას მომთხოვო. აი ესეთი მეფეები ყავდა ჩვენ. ერეკლე მეორე, რომელიც უკვე დაძაბუნებული იყო ამდენ ომში და დაღლილი და გატანჯული და სხეულზე უამრავი ჭრილობა ჰქონდა, ექიმი ურჩევს, რომ ქათმის ბულიონი წვენი ნახარშიო მიიღეო. რას ამბობო? მე რო ეს გავაკეთო, ერიო. რას იტყვისო? მე ერი შეცდებაო და ერი დაიღუპებაო. აი ასეთი ხელისუფლება ყავდა, ასეთი მეფეები ყავდა და ასეთი სარწმუნოება იყო. ძალიან გამეხარდება, რომ ჩვენ ხელისუფლებაშიც ასეთი მთავარნი ყავდნენ, ასეთი მართებები, გამგებელნი ყავდნენ, რომლებიც არა მარტო არჩევნების წინ და არა რაღაც გარკვეულ წირვებზე დასწრებით, არამედ თავიანთი ცხოვრების წესი მიემსგავსებიან დავითს, გორგასალს, თამარს, ერეკლეს, ლუარსაბს, არჩილს და სხვა დიდ მეფეებს. რა ვიცი, მეტი რა გითხრა ჩემო ძვირფასებო, ძალიან ბევრია. იმდენად აჟიტირებული ვარ, იმდენად მიხარია დღევანდელი დღე, რომ მეშინია რამე ზედმეტი არ ავთქვა ან რამე არ მოვაკლო დღევანდელ დღეს. მაგრამ ერთი რამე დაიმახსოვრეთ, რომ ჩვენი გული, როგორც დოსტოევსკი ამბობს, არის ველი, რინგი, ასე ვთქვა, ასპარეზი, სადაც თეთრი და შავი მგელი ერკინება ერთმანეთს, სადაც ღმერთი და ბოროტება, ეშმაკი ერკინება და ვინ გაიმარჯვებს, ამ ეს ყველაფერი შენზია დამოკიდებული. შენ უნდა გადაწყვიტო, ვის ხელს აწევ მაღლა, უფლის ხელს აწევ მაღლა თუ ეშმაკის ხელს აწევ მაღლა. ეს ყველაფერი ჩვენზია დამოკიდებული. სხვა დანარჩენი ეფრემასურის ლოცვები, ანდრია კრეტელის ლოცვები და ყველა ის კანონი, ყველა ის წესი, ყველა ის ქადაგება, ყველა ის სახარება, ყველა ის კვირა დღე, რომელიც იქნება, არის საშუალებანი მხოლოდ და მხოლოდ, რომ ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ გავიმარჯვოთ საკუთარ თავზე, გავიმარჯვოთ ბნებაზე, ცოდვაზე, ჩვენს ნაცემულ ბუნებაზე გავიმარჯვოთ და აღდგომას აი აქ რომ მოვალთ, აი აქ რომ მოვალთ, ამაყავთ ესე ლაღად და ყელაწეულებმა და თავაწეულებმა ერთად შევძახოთ, რომ ქრისტე აღდგა და პასუხი ჭეშმარიტად აღსდგა. მაგრამ მანამდე, როგორც გითხარით, ჯერ ჯარისკაცებით იარაღი, ჯვარი უნდა დავიჭიროთ ხელში, სახარება უნდა დავიჭიროთ ხელში, ხატები უნდა მივირქვათ გულზე და კარგად გავიხსენოთ ეკლესია აქამდე როგორ მოვიდა, რომ ჩვენ გავაგრძელოთ მერე გზა მეორედ მოსვლამდე. იდექით ტკეცა და შეურყეულად დაისავით ყველა ისწავლება, რაც მართმადიდებელმა ეკლესიამ ჩვენამდე აქამდე მოიტანა და იქნებით ბედნიერი და სულიერი ადამიანები. გილოცავთ, რავას დაესწარით, ნახარებულები და სულიერად ამაღლებულები. ჩვენთან არს ბედნიერი.